ალბათ ყველა და-ძმას უყვარს ერთმანეთი, მაგრამ ჩვენ კიდევ რაღაც საოცარი დამოკიდებულება გვაქვს. ჩემთვის მაგალითად ილიკო მთავარი ადამიანია ცხოვრებაში. აბსოლუტურად მის გარშემო ტრიალებს ყველაფერი ჩემთვის და იგივეა მისთვისაც. რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება გვაქვს და ერთმანეთის გარეშე არ შეგვიძლია. ერთად ვცხოვრობთ, ერთად მოგზაურობთ, ერთად ვმუშაობთ. მოკლედ, აი რაღაც ძალიან ერთიანი ბმა გვაქვს და ჩანს კიდევაც ეს ჩვენი ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება. ახლა, როცა ფაქტობრივად ოჯახში ძალიან ცოტანი დავრჩით, მე და ილიკო ვართ. ილიკოს ორი ქალიშვილი ყავს, რომლებიც არ ცხოვრობენ საქართველოში. ამიტომ ჩვენ ვართ ესე დარჩენილები და ამხელა ანსამბლი, რომელიც ჩვენი დიდი ოჯახია. მიხარია, რომ ყოველთვის ყველაფერზე ერთი და იგივე აზრი გვაქვს. არასდროს არ ვკამათობთ. რაღაც წვრილმანზე შეიძლება ხან მე ვუთმობ, ხან ის თმობს, მაგრამ მნიშვნელოვან რაღაცებზე ყოველთვის ერთი და იგივე აზრი გვაქვს. პროგრამის შედგენა იქნება ეს თუ გასტროლების დაგეგმა თუ რაღაც გადაწყვეტილების მიღება, ერთნაირად ვფიქრობთ, თქვა ნინო სუხიშვილმა.